Akhirita Mamisata Dadzisata Dadzvindisa Surisata. Amin. Zmanoda Dama. Dres ari Maria Megundelis Sene. Temabate ძალიან დაუღალე ეს კვირა. Normalურად კარგად ისურა. გამოიხადა კიდევ ეს ხარდა და ძალიან დაუღალე ბასის დიდი სიროა იყო, მაგრამ რაც თავარია მარგალიტები და ოქროები მოგიტანეთ და გაგამდიდრებ და სულ ერთი არ არის ახლა სპორტული სირბილით მოვა ვინმე და მოიტანს ოქროს და ბრილიანტებს და დაღლილი ის მოიტანოს და მაგი არ არის. ამიტომ არც არის გოდიში მოსახდელი. ძმანდადა დღეს მარიამ ეგვიპტელის სცენება თქვენ იცით მის ცხოვრებას თქვენ ძალიან ბევრჯერ ვილაპარაკია. ეკლესიამ დაადგინა დიდმარხვაში მისი სცენება, იმიტომ რომ არაფერი ისე ადამიანს არ წყვეტს, არ წყვეტს ის გზას, არაფერი ისე არ აშორებს ღმერთს ადამი, როგორც ეს რუშობის ვნებაა ძმანდა და ამპარტავნება და რუშობის ვნება, ვერცხლის მოყარეობა. ჩვენ გამომდინარე იქიდან ვამბობთ, რომ უფრო დიდია ეს რუშობის ვნება, იმიტომ რომ ბერები თუ ეცემოდნენ ორი ცოდვის გამო, ამპარტავნების და რუშული ვნების გამო ვერცხლის მოყარეობაშიც, მაგრამ აი ეს ძალიან ძლებდა, ეს იყო ყველაზე. Ну ჩვენ ვიცი ყველაზე საშინელი. ჩვენი თავის დაკვირვები ღრმა ბავშვობიდან მოყოლებული. როგორ გდევს ეს ნება? რა საშინელად მიგვიზიდავს სატანისაკენ? თუ მას არ დაუპირისპირებ ქრისტიანობა ძმანოდა დანა. იმიტომ იყო სწორედ რომ ფროიდმა ესე იგი წარმოიდგინე მეოცე საუკუნემდე არავინ არ გაკადნიერებულა და ფროიდისნაირად არავინ არ გაკადნიერებულა რომ შეხებოდა ამ ცოდვას ესე რომ ეს ცოდვა გამოეცხადებინა სიწმინდით პრაქტიკულად და თავშეკავება რომელიც კაცობრიობას და განსაკუთრებით ქრისტიანებს ამ ცოდვის მიმართ ნათესავებზე აღარ არის ლაპარაკი, საერთოდ ყველაზე. ბერებს საერთოდ ყველაზე. ერისკაცი კი მხოლოდ და მხოლოდ ერისკაც ერთი ქალი სკუთვნილება აქვს, საკუთარი ფსოლის. და ესე უცხოვრია საუკუნეები ქრისტიანებს, მანო და დანო, წმინდა. და არავინ არ გაკადგიერებულა ერთადერთი ფროიდი, რომელიც იყო ანტიქრისტიანი, რომელიც იყო ქრისტიანობის დაუძინებელი მტერი და რადგან ჰქონდა დიდი ბაგაჟი, დიდი ერუდიცია, დიდი განათლება, ინტელიგენტი იყო, დიდი ინტელექტუალი, ამიტომ ადგა და ესეთი საშინელი რამ დააკეთა ძმანო და დანო. ესე იგი ამ ნებას, სწორი მიმართულებას ამ ნების ქრისტიანობა აძლევს გეს, რომ არ წახვიდე ტრუმპეში, ამ ცოდვის ტრუმპეში. ფროიდმა პირიქით გამოაცხადა, რომ ვისაც რამე აი არ უნდა მუშობა, არ უნდა უახლოეს, აღარცლაბო ვიზე არ ვილაპარაკი, უახლოეს ადამიანთანაც კი მან გამოაცხადა ეს კომპლექსად. გესმით რა სატანიზმია ძმანდა დანო? და მადლობა ღმერთო საქართველოში ეს ვერ მოახვიეს თავს. პირველი მისი შრომები ითარგმნა 21 საუკუნეში. და ვერსად ვერ მოახვიეს თავს, მანუ და ვერც ლათინურ ამერიკაში, იმიტომ რომ კათოლიციზმი მართალი არასწორი მიმდინარეობა, მაგრამ მაინც ქრისტეს მიმდინარეობა სიკ ძალიან იცით თქვენ ალბათ ფილმებიდან მაინც იცით რომ ძლიერია იქ ბუდიზმის მხარეები, სადაც არის ბირმა, ინდოეთი, ჩინეთი, იქაც ვერ შეაღწია მან. ერთადერთ სადაც შეაღწია ეს იყო ევროპა. მაგრამ როგორც ეთყობა, აქაც გვატყუებენ. როგორც ეთყობა, იმიტომ რომ ევროპაშიც თავმოხვეულია ეს. და ამერიკაშიც, იმიტომ რომ ხედავ დღეს
რომ 60%-მა აიჩია კაცი, რომელსაც ამის საპირისპირო იდეები აქვს მანოდადა. ასე რომ ეს ყველაფერი თავშმოხეულია, პიარებია, ვატულებენ. აი მე დღეს ჩემი ხადაგება მინდა დავიწყო ზუსტად თქვენ იცით რომ ჩვენ ევროპაში გავიხსნა გზა 28 მარტს უკვე თავისუფალი მიმოსვლა ევროპაში. ყველა მეკითხება რომ თქვენ რა აზრის ხართ. მე მინდა წაგიკითხოთ მანოდადა ილია ჭავჭავაძის სიტყვა, რომელიც მე გაუგდი იმდენად ეხმიანება დღევანდელ დღეს და აი ჩემი პასუხიც ესეა. აბა საცა უცხო უცხენო და უკამეჩო უზარმაზარი სახლების პარება მოიგონეს, საცა ტელეგრაფმა და ტელეფონმა სივრცე გააბატილა და ელექტრონულმა ლამის ძველებურ სტილისმობას გადააჭარბოს, იქ ჩვენი ბეჩავი უმეცრება ამ ქართველებს და უბიცობა ხმას როგორღა ამოიღებდა, როგორ არ უნდა გვერძნო ჩვენი არარაობა დამცინავად ამბობს ილია ჭავჭავაძე. წარმოიდგინე საუბრის უკან დღეს რა ტელეგრაფზეა ლაპარაკი, ვეები გვაქვს ხო ხელში? დღეს ესე იგი ეს უფრო აქტუალური. როგორ არ უნდა გვეთქვა ჩვენ რანი ვართ, რაც ყოფილან ისინი ყოფილან, რაკი კაცობრიობის ცოდნა სწავლის საოცარმა ძლევამოსილება ასე აშკარად დაგვანახა სხვა ქვეყნების უპირატესობა ევროპაზე ლაპარაკი და წარჩინებულობა ჩვენ ერთიც და მეორეც კისრად უნდა გვედო და დაბრუნებულიყავი როგორც ძლიერის წინაშე უძლური, მეცნიერების წინაშე უმეცარი, სწორედ ეგრეც დაგვემართა. ჩვენც დავდუნდით და იმოდენად დავდუნდით, რომ რაკი კაცი უცხო ქვეყნიდან მოდიოდა ჩვენში, დღევანდელი დღე გააცოცხლეს. სწავლულია თუ ისწავლელი, ჭკვიანია თუ სულელი, ამას აღარ დავდევდით და პირღია შეუყურებდით. ჭკუის მასშტაბებელი, აბა ეს არისო ამბობდი. გარდა ამისა, საკმაო იყო კაც ეთქვა საზღვარგარეთ ესე არისო, რომ ჩვენც მიგვეღო განუსჯება. აუწონლა, დაუფიქრებლა იქაურმა ხალხმა ეს ჩვენი პირღიაობის ამბავი კარგად იცოდა და ამიტომაც ყველა ისინი, ვისაც თავის ქვეყანაში ვერა გაეკეთებინა რა, ჩვენკენ გამორბოდა. თან ორიოდე მზად გაკეთებული და მოგონებული რეცეპტიც მოქონდა, ტვერს აგვიყენებდა ხოლმე თვალწინ ჩვენ უმეცრებს და უცოდინარებს ცოდნისა და მეცნიერების სახით. საზღვარგარეთ ესიაო, დღესაც უშტაც ესე, თქვენც ესე უნდა მოიქცეთო და ჩვენ სხვა გზა აღარ გქონდა, უნდა დაგვეჯერებინა და ვიჯერებით კიდეც, განსაკუთრებით სტუდენტებმა და ახალგაზრდებმა მიაქციოს ამას ყურადღება. აი ზუსტად პირდაპირჩენი ვლარიან და რასაც ეთქვიან, აი საზოგადოებრივი ესე არ და ქართული, ქართული უნდა ჩვენი უნდა დახვდეთ სტუდენტები, უნდა ანახოთ ქართული. კი არ უნდა დაიმონოთ ამ ევროპას. აჰა ილიას სიტყვა, დიდი ილიას. საზღვარგარეთ ესეა უნდა, ესე უნდა მოიქცეთო. ამას კიდევ არ ვკმაროდით. რაც კი რამ ჩვენ სამშობლოში იყო, ყველას გვიქოლამდე. თქვენ რა იცით, ბრიყვები ხართო, აბა კარგი რა გეკნებათო, ჩვენს ვიძახოდით მართალი ბრძანდებითო. ზუსტად როგორც დღეს. რაკი სხვაგან ჩვენზეთ გაცილებით დიდი ოსტატობა გამოიჩინა ბევრმა ბევრში, ჩვენც დავიჯერებთ, რომ ბევრი ბევრში კი არა, ყველანი ყველაფერში ჩვენზეთ უკეთესი ოსტატები არიან. დავიჯერეთ და მერე როგორ? ჩვენი აღარაფერი ვიწამეთ, აღარაფერი ვიგულებთ. ის გონებიდან გამოგვეპარა, რომ ის კი გონებიდან გამოგვეპარა, რომ ჩვენს გვიცხოვრია, გვიმოქმედნია თავის საკვება, ჩვენშიაც ყოფილა ხელობა, ოსტატობა, მიწათმოქმედებისა და თუ ჩვენი ნაცხოვარი, ნაკეთარი და ნამოქმედარი მეცნიერებამდე არ აგვიყვანია, ანგარიში ჩასაგდები გამოსაძიებელი და გამოსაკვლევი ხომ არის, როგორც ნაცადი დიდი ხნისა, როგორც მრავლისთვის მოღვაწეობით შემოწმებული საქმე და საქმიანობა. ეს ჩვენი ნაცადი, ეს ჩვენი გამოცდილება გაგვიბათილა, გაგვიქარწლა სახელმა
და აბრამ უცხო ქვეყნისა, ანუ ევროპა, რომელმაც ყველაფერში ბრმა ჩაგვიტრი, რადგანაც ბევრი სამართალი და საბუთი მიუძღოდა, როგორც გაცილები ჩვენზე წინმავალი და წარმატებული. ამ გარემოებას ერთი არავინ ჩაუფიქრდა და არასკვა კაცო იქნება ჩვენშიაც იყოს ერთი რამ კარგი სხვისი სიტყვით ყველაფერს რატომ ესე ხელაღებით უწოდებთ, ვიწუნებთ. ერთ ჩვენის უმეცრების უცოდინაობის ბრალი. თვითმსჯელობა შეგვიშინა უცხო ქვეყნების აბრამ. გამბედაობა გამოაცალა. ამის გამო ჩვენი ვეღარა ვიკვლიეთ რა, ვეღარა გამოვიძიეთ რა, ან რაღაც ვიკვლევდი, რომ ჩვენი აღარა გჯეროდა რა. ყოველ მხარეს ჩვენი ცხოვრებისას ამ გაუბედაობამ გონებისამ თავისი დამხა დაასვა და დღეს ჩვენში უცხო ქვეყნილი სულელით ჭკვიან კაცად გადის. და იქაური წვილი მართლა, მერე როგორი წვილი, იქაურ წვილა ცნობილი და აღიარებული. ამ წვილმა ისე ასად აღიჩინა თავი, როგორ ჩვენებურ ღვინის კეთების საკრეში. აქ არ აქვს თუ უცხო ქვეყნელები გზაკვალს გვირებენ, თვითონაც ჩვენებიც კი მათი სახელით და სიტყვით ბრმად გატაცებული ფეხისმის ამპოლი იმაძე ვალესად ქვევე ჩვარში. რა ვიცი, აი მე როარ წამეკითხე ეს, არ შეიძლებოდა რაღაცეი გასული გაგე გამესვა, არ არის ესე ძმანოდა და ნო ხა არ არის ჩვენში ზუსტად ესე, რომ ესე ბრმა, ესე გაგიჟები. კი ბატონო, ევროპა კი არა, ყველგან უნდა წავიდე და ყველგან უნდა ვიარო და ყველგან ნახოთ რა ხდება და ასე შემდეგ. ასეთი სიბრმავე ცმანოდა და როგორ ჩვენში არო, აჰ ამერიკა რა, ამერიკაში არ ხდება ადამიანი რა, ამერიკაში აჰ ევროპა და აი ზოგიერთი ულოცავ ალ ბედნიერების კარი გაიღო რა, ასე სულელი ჩვენ თან როგორ მივდივარ, როგორ მონები ეს ძმანოდა დანო რა ქვია მას, რა ქვია ეს ახალგაზრდები რო არიან იმაში უპარტიო კი რა ქვია ენჯეოები, ქალი კაცი, კი მე მიყვარს ყველა, არავის არ განვიკითხა, მაგრამ შეიძლება ჯო 20 წლის ბიჭი და 20 წლის გოგო გამოხვიდე და ჭკუას არიგებდე საქართველოს, ხა როგორ მოიქცე და ამბობდა ევროპა და აქ არაფერი არ ვარდა და ევროპა და აქ არაფერი სამართლო არ არის რა, ხა ასევე მაგსენდება თქვენ კარგად იცით კონსტანტინე გამსახურდია, მე ისეთი მასწავლებელი მასწავლიდა, ნუნუ კირკავა სუზეპი რა გვიწოდი ეს, აი ეს ბოლო თავები დიდოსტატის მარჯვენაში, ყველა ვიცით თქვენ ეს როგორ რეუნება გიორგი მეფედ, ეს ხო ფსიქოლოგია, ეს ფანტაზია, მაგრამ ფსიქოლოგია სინამდვილეცა, როგორ რეუნება ტიპას, რომ ჩვენშიო ყოველ არამზადას მეფობა მოდოდა და მისტიროდნენ საზღვარგარებსო, მისტიროდნენ ბიზანტიას და კარ-ქართულ ხის, კარ-ქართულ ლობიოსაც ბერძნებს, ანუ ევროპულს უძახოთ. არა, დღევანდელი ამბავი ეს. და ამდენი მოღალატე რომ შიგნით ხავს, რომ მაკედონელიც ვერ გაამარჯვენი. ვერ გაიმარჯვებს მაკედონელიც რომ ხავდეს ხელმძღვანელიც მანდა და აი მე ევროპას ესე ვუყურებ. მე ძალიან დადებითად ვუყურებ აბსოლუტურად ყველაფერს, ყველაც გზა სადაც გაიხსნება, ევროპა იქნება რუსეთი, ინდოეთი, თუ სადაც გაიხსნას, ძალიან დადებითად უყურებ მიმოსვლას, ძალიან დადებითად უყურებ იმას, რომ ხალხი მიდის, გაჭირებული ხალხი შრომობს, მაგრამ უნდა მიხვიდე და შენი ქართული უნდა შეინარჩუნო. თან ლექსის არ იყოს, მუხრანმა ჭავარიასა აქ არა, სხვისი მისაბაძი რა გთის, თუ არა კი ეს მართლაც მანოდა და რაზე მიმონებთ თავს. თვითონ როცა მოდიან, ვიშდებიან ამ ურთიერთობაზე და ამბობენ, რომ აქ კაცი და ქალი ისეა შემონახული, ევროპაში ამას ვეღარ ნახავ, ამერიკაში ამას ვერ ნახავ, ესე იგი ჩვენთან არის მთავარ, ჩვენ არ გვაქვს შემორჩენილი და მივიდივართ და ვემონებით რაღაც საცოდაობას, გვატყულებენ რომ ფროიდი, აი ფროიდი უნდა ისო, ვიც ფროიდს არ ისწავლის, ის ჩამორჩენილია რა დროს ეკლესიის სწავლება, სულ ყველაფერი თქვენ ძმანოდა, აი როგორ დიდმა ილიამ თქვა,
როგორ ევროპაში იქ კათოლიკურ სამყაროში ფროიდს ვინ მიიღებს მანუ და თავს მოხვეული ეს ყველაფერი ხო დამტკიცდა პრეზიდენტ ამერიკის პრეზიდენტ ტრამპის იმისათვის რომ გამოეცხადებინათ გიჟა და ხალხში თურმე ორი წლით ადრე თუ ერთი წლით ადრე მიდიოდა მილიონები დაიჭირა ასეულობით მილიონები რომ გამოეცხადებინათ რომ ხალხს წოდოდა ის არის გიჟი რატო იმიტომ რომ მე ესეთი იდეები გამოეცხადებინათ გიჟული დებათ მე ხარ ის გიჟია თუ არა მაგრამ ამერიკამ ხო დაუჭირა ამას მხარი რომ არა ჰომოსექსუალისტს როგვეუნებოდნენ აი ამერიკაში ესიათვე გოიმებოდა და გამოდიოდა ვიღაც ვაი პოეტები და ვიღაც ვაი მწერლები და გეუბნებოდნენ რომ აი თქვენ ჩამორჩენილებო ამერიკა ჩამორჩენილია 60%-მა დაუჭირა მხარი იტალიაში ამის გამო და პარიში რამხელა გამოსვლები ზვანოდადა 5-4 მილიონი კაცი გამოვიდა ამის წინა ჩამორჩენილებია ეს უბრალოდ თავს მოხვევაც მანდა და ჩვენ გვატყუებთ და უნდა ძლიერად ვიქნე კიდევ ლამაზად გამოჩნდა ყველაფერი აი როგორ მიდის ციდღევანდელი კაცობრიობის ცხოვრება აი წლის დუღილი ხო გინახიათ რომ ბუშტულები რო გაჩდება ჯე და მე ადუღდება ნელ-ნელა აი არეულობამდე აი პირველი ბუშტულები გაჩენილია ხო აღვიხდები ჩვენ ნამდვილად პირველი ბუშტულები ბუშტები სუცოტა დარჩა და ისი აიღება ყველაფერი ძმანო და დანო დედაშვილს არ აიყვანს რომ უამბობენ და მტრისას და მაშინ ვინ გვიშველს კლინტონი ამერიკა ევროპა სამწუხაროა გვიშველს თითოეულ ქვეყანას ინდივიდს თითოეულ ადამიანმა უნდა გადაიჭიროს და შეიძლება ხვთვის განგებულებით ეს ბუშტულაკები გაჩერდეს და თუ არა გამორიცხულია ზმანო და დანო რომ არა დღეს კაცობრება 8 მილიარდი კაცი დაცს დედამიწაზე წარმოიდგინეთ კაენი და აბელი რო იყო კაენი და აბელი ორი კაცი იყო დედამიწაზე კაცობრიობა იყო ორ კაციან კაენი და აბელი კაენმა მოკლა ძმა 8 მილიარდი კაცია და რა შეიძლება ვთქვა თუ რა სიჩუმეა რა სიცხნარია და რა სიმშვიდეა თუ ჩვენ არ ჩამოთ ადგილ ადგილ რაღაც არის რა თქმა უნდა ბრძოლა აი ახაც ხო ღვთის მოწალებ უნდა დავინახოთ მანდადან რო არ გადაუხრიო მე და ეს ოქრო და ბრილიანტები მოგაწოდოთ ამას ვარ შევხებოდი არ შეიძლება რა ვიცი ჩემი აზრი გახდა არაფერი არ არის საშიში აქვს ევროპა ჩვენი გონება საშიში თუ ქრისტიანობას გადაუხრებ და რაღაც სხვა პლატფორმებზე რეცეპტზე დავდგები ძმასთან მე სანამ დავიწყებ დიდებულ წერილის კითხვას პირველ ყოვლის ესმინდოდა მე თქვა მაგრამ რაღაც ესე გამოდია ხო გითხარ დაღლილვარ და ცოტა არეული ვარ ბუნებასაც უნდა შევეხმიანოთ აი გაზაფხული როგორ შემოგვება მეორე თვე დაიწყო გაზაფხული ძმანდა დამდა ჩვენ ამ მამები ამბობენ ორი წიგნი არსებობს ბიბლია ღმერთს ვადიდებს და ღმერთს გიხსნის და თვალებს სულიერ თვალებს გიხსნის და ეს სამყარო ეს ბუნებაც მანდა ქართველები კი ბედნიერი ვართ იმით რომ სოფლიოში თურმე ჩემი სიტყვები არა და ჩემი გამოკვლევა არ არის საქართველო ყოფილა ერთადერთი ქვეყანა სადაც 30 ნუ 29-ს ამობენ ნუ 30 დავამბვალო 30 კლიმატური ზონა სოფლიოში არც ერთ ქვეყანაში რუსეთი არის სოფლიოს ყველაზე დიდი ქვეყანა სოფლიოს ყველაზე დიდი ქვეყანა იქაც კი არ არის კლიმატური ზონა ამდე მე მგონი 15 კლასი მთელი ევროპა ერთად აღებული არის 30 მთელი ევროპა ერთად აღებული ამიტომ ჩვენ ვართ ბედნიერები რომ ჩვენ შეგვიძლია ისე აი დავთქმეთ ამ ბუნებით დავატყოთ შვილები ამ აღსარდო შვილები ესეთი ხალხური ლექსია ხო ხე შეუნახე შვილებსა мамаხა შენი ვალი ეს იმდენად მნიშვნელოვანია ერთი ხესაც რომ დავგა აი თქვა საწყი რო გაიზდება აი ეს დიდი სიმდიდრე ძმანო და დიდი სიმდიდრე ჩათვალ და ჩვენ მithumetes წარმოიდგინეთ რა ქვეყანა გვაქვს ძმანო და დანო წარმოიდგინეთ რომ აგერალ ლოტკინზე იქ რაღაცის რო აშენდა ჯორჯი ისა რაღაცა აშენდა იქ წყლის
ბავშვების დაკვირვება. დიდების რაღაც პარტია, ჯინოფერატი, ფერადა. იმის უკან. ბავშვები მიიყვან ერთხელ და დრო მქონდა და გავედი და ზაფხული იყო, ნაძნარში აღმოჩნდა. სხვა მოჭას ბიჭვინთაში მეგონა თა, ბიჭვინთაში. აი აქვე სულ რაღაცა თბილის გაცილებული 1 კილომეტრი. ანუ აღარ დავიცხებ ხე ხარ რელიეფი აქ თბილისს და როგორ გიჟდება მთელი სოფლებს, მანო და დათო. მახსენდება სოფელი მუხურა, როცა მე გამახსენეს ეს პირველად ნიკოლ წმინდაში, იქ ქვემოთ ნაქერალას აღმართში ჩამოვიოდი რაჭიდან იმერეთში, ოკრიბაში და იმერეთის ერთი სოფელი იყო, რომელშიც ასევე გადავდიოდით უღელტეხილ. და მე იყო სულ მომწდეული მუხურა სოფელი, სხვა მუხურაც არ შეგეშალოთ, ორი კირია ხო? ასე რომ ეს იყო და როგორ იწყებოდა? სოფელში გადადიხარ უღელტეხილ, იმის იგი გზა აღარ არის, სოფელი არის, აი სოფლიოს ნეიტრალური ზონა გეკონებ. გადადიოდი და პირველი რაც შეხვდებოდა, ესე იწყებოდა მუხურა, ვისაც გინახიათ, ეს სოფელი ჩაჩქერი ჩამოდიოდა დიდი სიმახი. და თუმზე დაანათებდა მუდმივი ის ჰქონდა სისარცხელა ძირში, სადაც ეცემოდა ეს წყალი. თუ საოცრება იყო, იქ იყო ძმანო და დანო, ასფალტი იქ არისო, მანქანა იშვიათა. იქ იყო ეზოებში დაბოდენ თეთრი და შავი თხები. ამის ყურებას არაფერი ჯობდა. თეთრი ბატები, ლურჯი იხვები, მამლები, ქათმები, წიწილები, გოჭები, ღორები, ძაღლები, ისეთ საფარელი იყო. აი იმერელი კაცი, ხო იცი, თუ წერს დახვდა მტრისას, მაგრამ როგორი მურაბა და როგორი კამპოტი ხალხია იმერელი კაცი, მანდა და ასეთივია ძაღლები, სანამ საფარი სოფელი, სასწაული სოფელი, მანდა და სასწაული სოფელი. და ასია ყველგან და აი ეს უნდა გავითვალისწინო ჩვენ და აი ეს უნდა ჩვენ ვაგიდო ვიღაცები რომ დაგვამცირებენ ეს ყველაფერი უნდა უთხრა რომ ღვინის წარმოება აქ არის პირველი რომ ჩვენი სამშობლო 30 კლიმატური ზონისა რომ ჩვენ პირველი წიგნი რომელიც მეხუთე საუკუნის შუშანიკის სამეგრელო აგვაქვს ნუ იტალიას და საბერძნეთი რომ გამოტო სხვა ქვეყნები მთელი სოფლიოში ჯობი ვარ ყველას ჩვენ გვაქვს სამი ამბანი შევქმენით მანო და და ასოთაული ხუცური მხედრული 14 ერიდან 14 ამბანიდან და ასე შემდეგ მანო და დანო ნუ მიმცირებ თავს არ შეიძლება ეს დამცირებ ჩვენ ვართ ერი რომელიც ფლობს ენას ქართულ ენას რომელიც არის ერთადერთი ცოცხალი მთელ მსოფლიოში ერთადერთი ცოცხალი ენა დანარჩენი ენა მკვდარი აი მაგალითად ინგლისური შექსპირს თანამედროვე ინგლისური ვერ კითხულობს ორიგინალში აღარ ისმის შექსპირი აღარ არის ხო მე-16 საუკუნეში ზმანო და დანო სომხების კეს უძველესი კულტურის ენი თავი თავის ენა არის ძველი და შუშანიკის საძველი ენა და რაც ძველ მეოთხე მეხუთე მეექვსე მეშვიდე მერვე საუკუნის ენაც კი არის სომხებსაც კი ზმანო და დანო ვინც კი დაიღე გერმანული ძველი ენა დაკარგული ეს რაც არის ახლა გერმანული ყველაფერი არის თანამედროვე ერთადერთი ქართული მართალია ხა რაღაცებს ჩვენ ვერ გვგებულობთ მაგრამ შუშანიკის წამებას რო გითხულობ ხო გებულობ აბო თბილელის წამებას გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას ხო გებულობ ერთადერთი ენა სოფლიოში მანდ და როგორი კურთხეულია ქართული ენა აი იმიტომ დაადგინა პატრიარქმა და ეხა მოდის ლაზარე შაბათი შაბათს ასევე ქართული ენის დიდება ის დღე და წესა უფალმა და ნამდვილად სადიდებელია ჩვენ და ეს ჩვენ ვართ მატარებელი ჩვენი ერთ თუ არ იქნება ეს ენაც დაიკარგება ამიტომ რამხელა მისია გვაქვს თუნდაც ამიტომ რომ ეს ენა ბოლომდე მივიტანო მეორედ მოსვლამდე ძმანდა და ბუნება და რა ვიცი დან დავიღალთ მაგრამ იქნებ როგორმე შევეხოთ და აი ამ ცოდვას ზოგადად ცოდვას განსაკუთრებით მრუშობის ცოდვას შევეხოთ ზმანო და და რა იზიდავს ადამიანს სოფლისკენ ყოველი ჩვენგანი თავის ცხოვრების მაგალითზე ბევრჯერ დარწმუნებულა ამაში იმაში რომ ცოდვაში არ არის სიხარული და არც ბედნიერება
სოდო ეს არის უგუნურება, სიმახინჯე, საკუთარი თავის დაკარგვა, მადლის დაკარგვა, ღვთისგან განდგომა. რამდენჯერ მოპირდა ძმანო და დანო, რომ კაცი თქვა, გავედო კაცი, რომ ღირსეული ადამიანი, როში ნატრიდნენ ქალები, კაცები, აი კაცი, აი ერთი უმრუშია ძმანო და დანო, დაუნგრევი ოჯახი და გამხდარა ყველა სასაცილო და ყველას დასაცილი ძმანო და დანო. ან ავიღოთ ჩვენი ისტორია, თქვენ იცით რა ქვეყანა შექმნა ქართველობა, ოქროს ხანა, ბავშვებიც კი, ბავშვებიცო, პირდაპირ წერია ცხოვრებაში, გარდატეხის ბავშვებიც კი არ ჩადიოდნენ არანაირ ამ ცოდვას, არანაირ საფეხურზე, დაბალი საფეხურის ცოდვასაც კი არ ჩადიოდნენ. გესმით მე ამბობდა და რა იყო საქართველო? მატერიალურადაც რა ძლიერი, როგორი ძლიერი ქვეყანა იყო, რომ ანგარიშს უწევდა კი არა, ყველას ეშინოდა საქართველოს. დაუმარცხებელი, უძლეველი ჯარი და ერთი ლაშა გიორგის მრუშობა და რა არის მაგალითი მერე მიბაძეს დავადაზნაურებმა და ჯალალედინი რომ მოადგა საქართველოს კაცი არ იყო თითქმის უსახვარელი აყოლოდა და ყველა მრუშობდა და ასე ძიმე მდგომარეობაში ჩაიგდო და სრულიად სამართლიანად ზოგჯერ გამათია ხოლმე სრულიად სამართლიანად ლექსიცა მომალებანძის ხო გასო მონღოლი იყო პირველი საჯარო ნუ მონღოლები და მე ჯალალედინი ძმანო და დანო ასე რომ აი რა შვება მრუშო ამიტომ ესეთი რამე აი უნდა იცოდნენ რა თქმა უნდა ჩვენ წმინდანები არა ვარ და ყოველი ჩვენთაგან ხედავ რა სიბინძურია ჩვენში ბავშვებიდან მოყოლებული მაგრამ ამას უნდა აუცილებლად დაუპირისპიროთ ძმანო და დანო ქრისტიანო სინანო ამ სხვანაირად დაგვანგრებს მით უმეტეს დღეს თქვენ უკვე ხედავთ რა ხდება და სოდვა არ არის ადამიანის იზოლირებული მოქმედება არამედ დემონთან ურთიერთობის პირობა ესა ყველაზე საშინელი რომ ადამიანი ზოგიჯერ ფიქრობს რომ აქ ჩაიდენ სოდას მე რა მოხდა ზოგი ამასაც ამბობს ტელევიზიაში გაცხადა რა მოხდა ხო კაცმა თუ იმრუშა რა ქალი თუ თანახმა გაუპატიურება კიო მაგრამ თუ თანახმა და ასე შემდეგ საქმე მაშია ძმანო და დანო აქ ერევა დემონი ერევა როცა ხედავს რომ ადამიანი უკვე სოდვილია პირდაპირ ერევა დემონი და მის მარწუხების ქვეშ ვებნებით ასე რომ გამოუსვლელად უკვე იმდენა ერთადერთი რაც გამოიყვანს ადამიანს ამ ძიმე მდგომარეობიდან ეს არის ძმანო და დანო ქრისტიანობა თან ერთი რამ უნდა ვიცოდე თუ ჩვენ ქრისტიანობას არ გამოვიხენებთ თუ ჩვენ ცნებებს არ გამოვიხენებთ ამ ცოდვამ ისეთი საშინელი რამ იცის რომ წაგიყვანს და შეიძლება მე იმ საშინელ ცოდვამდე მიგიყვანოს როგორიც არის ჰომოსექსუალიზმი და ქალებში ლესბიანობა ბოროტის სული დაცემული ანგელოზია რომელმაც შეინარჩუნა ანგელოზებრივი ძალა ოღონდ მიმართული ბოროტებისკენ ადამიანისთვის წარმოუდგენელი ძალა. ასე რომ ძმანო და დანო, თუ ჩვენ ქრისტეს არ შეურდით, ეშმაკი თუ გესმით ჩვენ აღგვიზავს. აი რომ წარმოიდგინოთ ჭიანჭველა, ესეც არ ვარდა მაგალითისთვის, მაგრამ ჭიანჭველა და სპილო. აი ესეთი ძალა უფრო არის ძმანო და დანო. ამიტომ ჩვენ თუ ვინც ქრისტეს თაყვანს არცებს, ის პირდაპირ, აი როგორც ობობა აბამს ქსელში თავის თქვათ წერს საკვებს ხო? ესევად გაბმული ძმანო და დანო გამორიცხულია იქიდან გამოსული. ოღონდ ადამიანს გონია როგორც იმ წერს რომ შეუშხაპუნებს შხამს ობობა და რაღაცა წყნარად არის უკვე და კარგად აი ესეთ მდგომარეობაშია ადამიანი. ზან გამიწერდა სამ ზან დავიხარე ვეღარ ვკითხულობ ძმანო და დანო უნდა მაყატიოთ ერთ რამის მითვლით ანტონ დიდს ჰქონდა გამოცხადება ძალიან საინტერესო წერილი ეგნატ ბრანჩაინოვს ვეღარ ვამთავრებ მაგრამ რეზიუმეს გავაკეთე ვეღარ ვკითხულობ ანტონ დიდს ჰქონდა გამოცხადება მან ნახა განსაკუთრებით ბოლო დროის ეშმაკის მიერ დედამიწის ირგვლივ გამფენილი ბადეები ადამიანის დასაყოფად. და ისეთი საშინელი სანახაობა იყო,
ლანდონ დიდი აკირდა ძმანო დადანო, დაიწყო ლოცვა და უფალ შეუნებოდა, უფალო, ვის შეუძლია გაუსხლტეს ამ ბადეებს და გადარჩეს და თან ტირის. ეს ბადეები ხა ამ წელში არის ადვილი წარმოსადგენია, რად მინდა მისი მოყოლა, რა ბადეებია, ხო? თუ მინდა ჩამოთვლა. ის სერიალები, ის პორნოგრაფიები, ის ჩაცმულობა, რაც ქალებს აქვთ, ტელევიზორი კიდე მაინც სხვა არის და ჩაცმულად რო არის ქალი გაშიშვლებული, ის ყველაფერი გამჩვენს ირგული ფრთებას, მანო და დანო. ის შემოთავაზებული წიგნები, ქრისტიანობის და ჭეშმარიტების სანაცვლო, არასწორი იდეებით, ლამაზად დაწერილი, ეს ყველაფერი აი ეს არის სასტუმრები, მანო და დანო. ვერცხლის მოყვარეობა, ძალაუფლება და ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია ეს გავაანალიზო. და ტირის ანტონ დიდი, ტირის და უფალი გამოეცხადება ანტონ დიდს და ეუბნება: უფალო, დაინახავს უფალს და როგორ შეიძლება ეს ხო შეუძლებელი ამ ბადეებს ვინმე აცდეს და არ გაეხმიოს ამ ბადეებში, ეშმაკის ბადეებში? უფალი ამბობს და ეს ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ: ხოლო თავდაბალნი გაუსხლტებიან ეშმაკის ყველა ბადეს, თან ისინი მათ ვერც კი შეეხებიან. გესმით რა მხედა ძალა თავდაბლობა, ძმანო და დანო? თავდაბალი კიდე ვინ არის? თავდაბალი და თუ თავდაბალი ხარ, სინანულში ხარ, ესე გამიგეთ, აღიარებ შენ ცოდვებს, ძმანო და დანო. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ განვიო ეშმაკის ბადეები და გავიდეთ სამშვიდობოზე. შეუძლებელი რამე, ამიტომ ვიცოდეთ ერთი რამ: თავდაბლობა. და ნახეთ დღევანდელი სახარებაც რო წავიკითხეთ, არა ამ პარტავნულად იყვნენ ჯერ მომზადებელი მოციქულები, ეუნებიან მაცხოვარს, მათ უკვე ეგონათ, რომ უკვე დადგებოდა. ჯერ ართმაში იცი თქვენ პირდაპირ ძალიან ბევრ ადგილსია მესია, რომ მოვა და ამყარებს მარადიულ სამეფოს. როგორ ეს იქნება მეორედ მოსვლის დროს? ზოგს არასწორად ესმის და მოციქულებსაც არასწორად ესმო და ეგონათ უკვე ქრისტე რო შედიოდა იერუსალიმში, დიდები ეგონათ, რომ აი დღევანდელი სახარება, რომ ჩვენო დაგვაყენე მარჯვნივ და მარცხნივ, ესე იგი პირველი ადგილებიო იმ სამეფოში. და მაცხოვარი ეუბნება: რას ლაპარაკობთ, არც გესმით? თქვენო იცოდეთ, რომ ვისაც უნდა პირველობა, უნდა იყოს ყველას მსახური. და რატო? მაცხოვარი თვითონ მოვიდა განკაცებული ღმერთი, ჩამოვიდა, ბაგაში დაიბადა. მეორმოცე დღეს დედამისმა ორი მტრედი გვრიტი შეწირა, ესე იგი უღარიბეს ოჯახში ცხოვრობდა. კაც 20 წლამდე იყო დურგალი, გესმით, ამ პროფესიას. ალბათ დღეს არანაირი არცეთი ქართველი, ჩვენი ამ პარტავნების გამო ალბათ ერთეულები თუ ავიღას ამ პროფესიას. დაბლა თვლით ჩვენ მაცხოვარი ღმერთი, განკაცებული ღმერთი, რომელიც უსაზღვრო ფილოსოფოსია, უსაზღვრო მეცნიერია, ყველაფერი, რაც კი მის ხელშია ყველაფერი, ეს განკაცებული ღმერთი, ძმანო და დანო, დურგლობდა 30 წლის განმავლობაში. რა მაგალითი მოგვც? მე არ ქონდა ადგილი, სახლი არ ქონდა, კარი არ ქონდა, ჯვარს ეცვა, მოკვდა, ყველანაირი ტანჯვაწამება აიტანა. გამიგეთ? და განსაკუთრებით, იმიტომ უთხრა, განსაკუთრებით ეპისკოპოსები და მღვდლები, ძმანო და დანო, განსაკუთრებით უნდა იყვნენ მაგალითი. ვისი მაგალითი? ჩვენ უნდა ვიყოთ იმდენად თავდაბალი, იმდენად თავდაბლები და აქეთკი არ უნდა ვემსგვაბს, ესე იგი მრევლი კი არ უნდა გვემსახურებოდეს, ჩვენ უნდა ვემსახურებოდეთ მრევლს. უპირველეს ყოვლისა რით? იმით, რომ მივაწოდოთ მათ ჭეშმარიტ, აუხსნათ მათ ჯული. და რა თქმა უნდა, გმაყოფილი მრევლი, ძმანო და დანო, სიყვარულის და გამომხატველი, რა თქმა უნდა, არაფერს არ მოარკვევს მღვდელს. ამაზე არც უნდა იფიქროს მღვდელმა, ძმანო და დანო. უნდა იყოს უაღრესად თავდაბალი, მაგრამ ალბათ ისეთ რამის გეუნები, რომ გიკვით რა საბუთს ეს კაცი. მაგრამ ესე უნდა ვქონდა. თუ ესე არ იქნები, თუ მღვდლებმა, სასულიერო პირებმა, თავის თავდაბლობით, თავის უპოვარებით, თავის თავდადებით, წმინდა წერილის ცოდნის გადაცემით, მრევ თუ მრევს არ გადასცა ჭეშმარიტი გზა და არ იყო ესეთი თავდაბალი, ძმანო და დანო, მაშინ არაფერი ხელი არ იქნება საქართველოში, არაფერი.
აბსოლუტურად მე მაგალითი არის ეპისკოპოსი და მღვდელი ძმანო და დანა. და მღვდელმა და ეპისკოპოსმა თანდაყოფით უნდა მიცეს მაგალითი ძმანო და დანა. და მე დავამთავრებ ჩემ ქადაგებას ამას კი აუცილებლად წაგიკითხავ, რომ სოდვის მეშვეობით ჩვენ რეალურად ვემსგავსებით დემონს. და ამ მსგავსებაში დაფარულია მარადიული საფანჯველის საიდუმლო, რომელიც გაცხარებულად უარი ყოფება თანამედროვე ჰუმანისტების მიერ ქრისტიანობის რეფორმატორებისგან. დიახცნამდა დღეს თუ ესეთი სასულიერობის ნახავ, თუ ესეთ თეოლოგს ნახავ, რომლებიც გეუბნებია, რომ ქრისტე ქადაგებს ჯოჯოხეთში ყოველდღე და იქ ყველა ამოხავს, ვინც მას მოუსმენს, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჯოჯოხეთში ვინღა დარჩება, თუ ქრისტე მხოლოდ ამ ქვეყნიური ცხოვრებაა ძმანო და დანო, ჩვენთვის მოცემული მარადიული ნედარი ცხოვრებას დავამკვიდრებ თუ არა. მერე უკვე არ არის, მაგრამ დღეს აწულებენ, გამოდის დიდი წიგნები, გამოდის წერილები, გამოდიან ტელევიზიები და ამბობენ და არ მოთხოვდნენ ძმანო და დანო, რომ თითქოს ჯოჯოხეთი არ არის, უბრალოდ არის ამბობენ, მაგრამ ქრისტეს იქ დღესაც კი ქადაგებით იქ ამოდიან ჯოჯოხეთიდან, ეს არის თქვილი. ყველამ უნდა დავიმახსოვროთ, სხვანაირად სულიერ ცხოვრება ჩვენ არ გვექნება ძმანო და დანო. განცხადებულა წმინდა წერილში, განცხადებულა წმინდა მამების მიერ, რომ ეს ქვეყანა, ეს დრო გვაქვს ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მოცემული, რომ შევინანოთ. ამიტომ ამბობს მაცხოვარი, მოციქულები და ყველა წმინდანები, შეინანეთ მოახლოებულა სასწაულიცად. ჩვენს პირად ცხოვრებას თითოეულ თქვენთაგან ბეწვის ხიდზე ნუშიარდებით ძმანო და დანო. არავის არ დაუჯეროთ. ეკლესიაში ყველაფერი განცხადებულია. თუ დაიწყეს ახალი კამათები და გეტყვიან, აი მოდი ვიკამათოთ, მოდი ჩვენ საკამათო არაფერი გვაქვს. ყველაფერი წერია დოგმატურ ღვთისმეტყველებაში. ყველაფერი წერია წმინდა წერილში. ყველაფერი წერია წმინდა მამათა უმრავლესობამ რაც ვითხრა. ამიტომ ძმანო და დანო, ჩვენ ცხოვრებას ბეწვის ხიდზე ნუშევარდებით და იმიტომ რომ ჩვენ არაფერი არ გვიშვილის, არც შვილი, არც ძო, არც მამა, არც დედა, არც ვინმე დიდარი ნაცავი, ვერავინ ვერ გვიშვილის ღვთის წინაშე რომ წავდგეთ. გვიშვილის ერთი რა, სწორი სარწმუნება, ჩვენ წავდგეთ უნდა მერცხლა. უბრალოდ რა შენ ასწავლე მოციქულებს და მოციქულებმა ჩვენ აი სარწმუნება მე დავიმარხე. გულწრფელა, წმინდა და ვცდილობდი შემესრულებინა შენი ცნებები და თუ ვერ შევასრულებ, სინანული მქონდა აი ამ უძლურ ჩემი უძლურების გამო, ჩემი დასემების გამო, აი სიმდიდრე ძმანო და დანო. სინანული შენანება სოდებისა ეს